გადაცემა Fashion Time-ში კიდევ ერთი საახალწლო სამზადისის შესახებ მოგითხრობთ, რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანი შეიძლება იყოს ნებისმიერი ქალბატონისთვის. Sunline ქალბატონებს აძლევს საშუალებას გაირუჯოს და გალამაზდეს, გახადოს ხელმისაწვდომი სილამაზე წლის ნებისმიერ სეზონზე და უმაღლესი ხარისხის მზის თერაპია ხელმისაწვდომ ფასად მიიღოს. ჩვენ ახლა ვიმყოფებით მიმინაშვილის 6 ნომერში, რომელიც უფრო ზუსტად რომ ავხსნათ, მდებარეობს პეროსკაის მესამე შემოსახვევში, ძალიან ადვილი მოსაგნებია და დეტალებზე თუ რა მომსახურებას თავაზობს Sunline უკვე გავიგებთ მას შემდეგ, რაც ჩვენ ვესტუმრებით Solarium წავედით. Solarium-ისა და დაფერვის ახალი ცენტრი Sunline, რომელიც ახლახან გაიხსნა თბილისში, უმაღლესი სტანდარტის შესაბამის Solarium-ისა და დაფერვის სერვისს გთავაზობთ. ცენტრში წარმოდგენილია მსოფლიოში Solarium-ის და დაფერვის ნომერ პირველი ბრენდების Ergoline-ისა და Sunefix-ის რევოლუციური ტექნოლოგიის ბოლო თაობის აპარატები. Sunline-ში დაიწყო Pink Holiday Sale-ი. ეს არის უპრეცედენტო აქცია, რომელიც იმართება მხოლოდ წელიწადში ერთხელ. Pink Holiday Sale-ის ფარგლებში მოქმედებს ორი ტიპის აქცია: Pink Uno, 1-ზე 60%-იანი ფასდაკლება, რომელიც ვრცელდება Sunline-ში არსებული Ergoline-ის ვერტიკალურ აპარატზე. ასევე გოქს Pink Mix-ი, 1-ზე მოქმედებს 55%-იანი ფასდაკლება და ეს კი ვრცელდება Solarium-ის როგორც ვერტიკალურ, ასევე ჰორიზონტალური ტიპის აპარატზე. და არანაირი წინასწარი გადახდა. კუპონის შეძენის შემთხვევაში მომხმარებელს საშუალება აქვს გახსნას აბონიმენტი მისთვის სასურველი წუთების რაოდენობით და გადაიხადოს მხოლოდ გამოყენებული წუთების მიხედვით. წუთების მინიმალური რაოდენობა შეზღუდული არ არის, წუთების მაქსიმალური რაოდენობა შეადგენს 100 წუთს. Sunline-მა გამოაცხადა ვაკანსია მის Pink 2015 პოზიციაზე. მათთვის იმ გოგონებისთვის, რომლებსაც განსაკუთრებით უყვართ რუჯი, უყვართ მალინისფერი ფერი, არიან განსაკუთრებულად ენერგიულები, პოზიტიურები, ორიგინალურები და ასევე მომხიბვლელები. ვაკანსიაზე მსურველთა რაოდენობა დღითი დღე იზრდება და გოგონები აქტიურად გვიგზავნიან თავიანთ შევსებულ აპლიკაციას. გოგონების მამოტივირებელი ფაქტორი აღმოჩნდა საოცნებო პრიზები. ეს არის ორკაციანი დუბაის ტური, დაუვიწყარი ტური დუბაიში და ასევე Sunline-ში Solarium-ის საუკეთესო აპარატებზე ერთწლიანი ულიმიტო აბონიმენტი. ჯიურის თავმჯდომარე არის სალომე ღვინიაშვილი, რომელიც შეაფასებს კანდიდატების მომხიბვლელობას და შარმს. რუჯის ფერს შეაფასებენ Sunline-ის წარმომადგენლები, ხოლო ორიგინალურობას და საზოგადოებასთან ურთიერთობის უნარს შეაფასებს Sunline-ის პარტნიორი მარკეტინგული საკონსულტაციო კომპანია Propaganda Consulting-ის კონსულტანტები. ეს აპარატი 2015 წლის ბოლო მოდელები. გამოირჩევა აი ამით. ქვემოთ აქვს სარკე, რომელიც ერთნაირად აირეკლავს სხივებს და ტანზე თანაბრად განაწილდება რუჭი. ამასთან ერთად აქვს კიდევ რამდენიმე ფუნქცია, ანუ smart cooling სისტემა აქვს, რომელიც შეიძლება მართოთ joystick-ის მეშვეობით. ჩაულებროთ, ანუ თქვენი სურვილის სამეფო აუწიოთ ან დაუწიოთ ტემპერატურას. აქვს კიდევ 3D sound სისტემა. ეს არის 2015 წლის აპარატი Ergoline-ის პირაშე 500, რომელიც აღჭურვილია უახლესი ფუნქციებით. ეს უზრუნველყოფილია მართვადი გაგრილებისა და კონდიცირების სისტემით, რომელიც შეგვიძლია ჩვენ თვითონ მართოთ ჩვენი საჭიროებისამებრ. სარკისებრი ფუნქცია, რომელიც სახეზე განაპირობებს სამმხრივი რუჯის მიღებას. Sunline-ი არის ადგილი, სადაც რუჯის მოყვარულებს აქვთ ალტერნატიული არჩევანი მიიღონ უსაფრთხო რუჯი ყოველგვარი მსხვერპლის გარეშე და იზრუნონ ჯანსაღ სილამაზეზე. Sunline-ი მომხმარებელ Sunefix-ის ბრენდის დასაფერსაცხებს თავაზობს, რომელიც არ შეიცავს არანაირ ქიმიურ დანამატებს, არ შეიცავს არანაირ ალკოჰოლს. კანს ხდის ძალიან ბზინვარეს, ატენიანებს მას და ბუნებრივ იერსენს. ბედნიერება რომ აღმოვაჩინე ქალაქში კარგი ხარისხის ობიექტი, ასე ვთქვათ, სადაც კარგად ფერავე. ზუსტად 10 წუთში უკვე გარუჯული ხარ და ერთი კვირა ფანტასტიკური ფერი გაქვს. ყველაზე მთავარი რაც მომწონს აი აქ Sunline-ში არის ის, რომ
არ ჭრელდები. სუნი არ გაქვს. Рагаца специфиური სუნია ხან ყოველთვის არ ვაწუხებ არავის. შედეგი 10 წუთში. Sunline-ი არის ადგილი, სადაც რუჯის მოყვარულებს აქვთ ალტერნატიული არჩევანი მიიღონ უსაფრთხო რუჯი ყოველგვარი მსხვერპლის გარშე და იზრუნონ ჯანსაღ სილამაზეზე.